Задам хатуар сосо церет лис мемориалури сахл музеум из реабилитации дасрулда. Снобили ахмосавлет мсоднис академикос скоте церет лис уникалури библиотекис гамохенебит, ак мнишнолованы самецниеро керачндеба. Твит принавис трагедии сертерти монацелис сосо церет лис нахатевис, та саархиво масалебис гамопенаки дамтвалиеребелс гасулли саугунис. Отхмоциан ницлеби сертерти умзимеси трагедиис ахлебурат газреби сашолебас мистемс. Ахлад реабилитиребул сахл музеум статия кучухидзе стумбравда. Травматом образ арапериа ракчат элирац котес тхиуристуис ари ძალიან უჩვეულო 21 ноემბერს აქ ერთადერთი სიტყვა ტრაგედია. Ენათმეცნიერსა და არამეული დიალექტოლოგიის ფუძემდებელს კოტე წერეთელს თავისი საქმიანობის მნიშვნელოვანი დეტალები ფურცელზე ყოველდღიურად გადაჰქონდა. უბის წიგნაკში ცარიელი ფურცელი 1983 წლის 18 ნოემბრიდან გაჩნდა. Ამ დროს აკადემიკოსი სამსახურეობრივ მივლინებაში იმყოფებოდა. 18 ნოემბერი დღიურს სოსოს დღეთ, ხოლო საქართველოს უახლეს ისტორიას თვითმფრინავის ბიჭების ტრაგედიით შემორჩა. ბატონ კოტეს ჰქონდა ასეთი უნიკალური Унари, ყოველი დღე აღეწერა, იქნებოდა საქართველოში, თუ იქნებოდა მისიის სხვადასხვა სამეცნიერო ვიზიტების დროს. Ამდე ძალიან კარგად ჩანს საბჭოთა ეპოქა, საბჭოთა წყობა, როგორც ცუდი, ისე იმ რეალური მხარიდან, რომელიც სრულიად სხვა კვლევის საგანიც ხდება, ვიდრე მხოლოდ თვითმფრინავის საქმეა. Уникалური დოკუმენტური მასალები ახლა კოტე და სოსო წერეთლის მემორიალური სახლ-მუზეუმის საგამოფენო დარბაზის საგანძურია. Реабилитациის დაწყებისას აქ ყველაფერი უცვლელად დახვდათ. Სულ მალე ამ მცირე ზომის ოთახში აღმოსავლეთმცოდნეობის მიმართულებით საქართველოში პირველი სამეცნიერო რეზიდენცია განთავსდება, რომელიც კოტე წერეთლის მემორიალურ ნივთებთან ერთად მის კვლევით მასალებს და უნიკალურ ბიბლიოთეკას გააერთიანებს. Ესეც არის ბიბლიოგრაფიული იშვიათობა. 41 ტომისგან შემდგარი და ესეთი ინფორმაციულად სრული, რომელიც ძნელად ასე ვთქვათ, მისაწვდომია. Музеумის მეორე ნაწილი ახალგაზრდა მხატვრის ნამუშევრების გალერეას დაეთმება, რომელშიც მეტწილად პორტრეტები ჭარბობს. აქვეა სოსო წერეთლის თვალით დანახული გეგა კობახიძეც, დაწუნებული ცნობილი სადიპლომო ნამუშევარი და ავტოპორტრეტები. Ამბობენ, რომ მიამბოხეთ შერაცხულმა პატრიარქის ერთ-ერთმა პირველმა სტიქაროსანმა, თავისუფლებისადმი ლტოლვა შემოქმედებაში გადაიტანა და მხატვრობაში საკუთარი სტილის, აბსტრაქციის დამკვიდრებას შეეცადა. საძინებლის კედელზე გადატანილი ეს მცდელობა დღემდე უცვლელი ფორმითაა შემონახული და ახლა უკვე სახლ-მუზეუმის მთავარი ღირს შესანიშნაობა იქნება. Ძალიან ვცდილობთ, რომ ეპოქა წარმოვაჩინოთ და ის რეალური მიზეზები ან საბაბები, რომელიც ამ ძალიან გახმაურებულ საქმეს, რომელსაც არ ქონდა მხოლოდ საქართველოსთვის ეს მნიშვნელოვანი, ხო, დღესაც ძალიან აქტუალურია, დღესაც ძალიან ბევრი კითხვა არსებობს ამ საქმესთან დაკავშირებით. Музеумების გაერთიანებაში ვარაუდობენ, რომ უნიკალური დოკუმენტური მასალების შესწავლის შემდეგ ეს ექსპოზიცია მოვლენებს, რომელიც იმ დროს საბჭოთა კავშირის დახურულ სივრცესაც კი გასცდა, ეპოქის კონტექსტში დაგვანახებს. თითქოს და წვრილმანი, მაგრამ აქამდე უცნობი დეტალები ამ ტრაგედიის ახლებურად გააზრების საშუალებას მოგცემს და ერთგვარად უპასუხებს მთავარ შეკითხვას: ვინ იყვნენ თვითმფრინავის ბიჭები? Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მოამბე ხვალამდე გემშვიდობებათ. Თქვენ კი თვალიადევნეთ ახალ ამბებს ჩვენს ვებგვერდზე 1tv.gr.